ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებას გამარჯობა დაფასებს ორგანიზაცია აირჩი ევროპა. დამფუძნებლის ხატმა ლაგაზიძის განცხადებით, მათი ორგანიზაცია სახელისუფლებო რეპრესების პირველი მსხვერპლი აღმოჩნდა, თუმცა საბოლოოდ მოუწიათ სიმართლის აღიარება. მიუხედავად მიღებული გადაწყვეტილების, აირჩი ევროპა სასამართლოში დაწყებულ დავას ისევ გააგრძელებს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამარჯობა რამდენიმე ფაქტორის გამო, უპირველეს ყოვლისა იმიტომ, რომ ხელისუფლებას მოუწია ჩვენი სიმართლის აღიარება. მეორეს მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ამითი ვიხსენით საქართველოს ყველა მოქალაქე პოლიტიკური ტერორისგან და რაც მთავარია, ეს არის აირჩი ევროპას მიერ გადადგმული პირველი და ძალიან ძლავრი ნაბიჯი და აგური 26 ოქტომბერს საერთო სახალხო გამარჯვების გზაზე. რეპრესიები ჩვენს წინააღმდეგ დაიწყო რეალურად 6 სექტემბერს, როდესაც აბსოლუტურად უკანონოდ ანტიკორუფციულმა ბიურომ მოიპოვა ჩვენი პირადი ანგარიშები, მოსთხოვა ბანკებს და ბანკებმა მათ გადასცეს და მას შემდეგ ანტიკორუფციულმა ბიურომ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ჩვენი ოპერაციები გაეჩერებინა, შევევიწროვებინეთ, მაგრამ სინამდვილეში ამას შედეგი არ მოყვა.